ახლა კი მე მინდა გესაუბროთ ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და ისეთ გახმაურებულ აპლიკაციაზე, ეს არის TikTok-ი, რომელიც მოგეხსენებათ, რომ მომხმარებლებს აძლევს გასართობი და მოკლე ქრონომეტრაჟის ვიდეოების გაზიარების საშუალებას და გემახსოვრებათ, რომ მისი პოპულარობა განსაკუთრებით გაიზარდა 2020 წლის გაზაფხულზე და ეს მოხდა პირველი ლოკდაუნის ეტაპისას და მიუხედავად ისეთი პოპულარობისა, აღსანიშნავია, რომ აპლიკაციის მიმართ ხშირად ისმის ხოლმე კრიტიკა და განსაკუთრებით ეს ხდება პირადი მონაცემების დაცვის მიმართულებით და ამჯერად ინგლისის სასამართლო განიხილავს ბრიტანელი მოზარდის 12 წლის ენის სარჩელს, რომელსაც მიაჩნია, რომ TikTok-მა დაარღვია ბრიტანეთისა და ევროკავშირის რეგულაციები, რომელიც უზრუნველყოფს პირადი მონაცემების დაცვას და მთავრობის შესაბამის სამსახურებს თხოვს აი ამ აღნიშნული საქმის გამოძიებას. ასე კი სიმცირიდან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ ენის ყავს იურიდიული წარმომადგენელი და მოსარჩელი მიუთითებს, რომ აპლიკაცია დარეგისტრირებული მომხმარებლის, განსაკუთრებით კი ბავშვების პირად მონაცემებს აგროვებს და რაც ყველაზე სამწუხაროა, შემდეგ აი ინფორმაცია სხვადასხვა ალგორითმის მეშვეობით იყენებს არა კეთილსინდისიერად და არა კანონიერად. ეს არის ყველა დროის ყველაზე აქტუალური თემა, გულისხმობ პერსონალური ინფორმაციის დაცვას და თუ რა ვითარება ამ მხრივ ჩვენს ქვეყანაში. აი ამ თემის ირგვლივ უკვე გაგა ისაუბრებს სტუმრებთან ერთად. სწორედ ეს თემა არის, რომელზეც ახლა უნდა გესაუბროთ. ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, ტექნოლოგიებისა და ციფრული ტექნოლოგიებისა და ინფორმაციულ სამყაროში, რომელშიც ყოველდღიურად ჩვენი თითოეული საქმიანობის დროს გადადგმული ნაბიჯით ჩვენ ტოვებთ პერსონალურ ინფორმაციას, კვალს, რომლის დაცვა დღით დღე უფრო მნიშვნელოვანი ხდება, განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში, გასულ წელს და მიმდინარე პერიოდში, როდესაც ყველა საქმიანობა სწავლების პროცესი გადასულია დისტანციურ და ონლაინ მუშაობაზე, ჩვენ ყოველდღიურად ერთმანეთს უზიარებთ ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაციას, რომლის დაცულობა დღეს როგორც არასდროს ხდება მნიშვნელოვანი. 28 იანვარი ეს არის დღე, როდესაც მსოფლიო მონაცემთა დაცვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს 2006 წელს ჩაიყარა საფუძველი ევროპის საბჭოს მხრიდან ამ დღეს და საქართველოს მერვე ჯერ უერთდება ამ დღეს. საბედნიეროდ გვაქვს ბედნიერება გქონდეს ქვეყანაში სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელიც ზრუნავს ჩვენი პირადი ინფორმაციისა და მონაცემების დაცულობაზე. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს სახელმწიფო ინსპექტორის მოადგილე ქალბატონი სოფიო ჯიაძე და კერძო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე არჩილ ჯაველიძე არიან ჩვენი სტუმრები. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და უპირველესად სანამ თქვათ აი ამ დღესთან დაკავშირებით და კვირეულთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, პირველ რიგში რომ მაყურებელმა ვინც არ იცის თქვენი ორგანიზაციის შესახებ, იქნებ უთხრათ თავარი ფუნქცია მოვალეობები რა არის, რა თქმა უნდა მონაცემების დაცვის ნაწილში. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და თემატიკით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ეს თემა ყოველთვის აქტუალურია და უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში კიდევ უფრო აქტუალური იქნება სხვადასხვა ღონისძიებებით. ძალიან კარგი გადასვლა იყო გაკეთებული მათ შორის სოციალური მედიიდან გამომდინარე, მათ შორის არასრულწლოვნების ბავშვების ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს ალბათ ყველა ადამიანისთვის ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური თემაა, იმიტომ რომ თანამედროვე რეალობა სამყარო ყოველდღიურად გვაყენებს იმ გამოწვევების წინაშე, სადაც თითქოს ერთი შეხედვით უჩინარი თემა პერსონალური მონაცემები, რომელსაც იმდენად ადამიანები არ ამახვილებენ ამაზე ყოველდღიურად. აქცენტს არის გახდა ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მithumetes არის მნიშვნელოვანი დღეს პანდემიის პირობებში, როცა ყველაფერი დისტანციურ რეჟიმზეა გადასული, ხო? აი ცოტა ხნის წინ თქვა ვერც ვიფიქრებდით, მაგრამ დღეს ძალიან ჩვეულებრივი გახდა, ხო, უკვე დისტანციური მუშაობა, დისტანციური შეხვედრები, ონლაინ ფორმატში გადავიდა ყველაფერი, მათ შორის გაყიდვები და ერთ-ერთი სწავლებაც მათ შორის და გარდა ამისა ეს იმდენად სწრაფი გადასვლა იყო, რომ ძალიან უცებ მოგვიხდა ფეხი აგვეწყო, ხო, როგორც ორგანიზაციებს, ისევე ადამიანებისთვის ამ რეალობისთვის და სწორედ ერთ-ერთი მთავარი თემაც ამ კვირეულის ფარგლებში იქნება ეს ინტერნეტ სივრცეში ჩვენი პერსონალური მონაცემების დაცვა და აი ამ აქტუალური საკითხებიდან გამომდინარე, ჩვენი სამსახური პერსონალური მონაცემების დაცვის მიმართულებით მუშაობს 2013 წლიდან. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არც თუ ისე ბევრი, მაგრამ არც თუ ისე ცოტა დროა. ბევრი რამ გაკეთდა, იმიტომ რომ ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ კანონმდებლობაზე. ან ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ სამსახურის მნიშვნელობაზე. აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ საზოგადოების დამოკიდებულებასაც, ხო? ცნობიერების ამაღლებას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა, ერთ-ერთი გამოწვევა ვიტყოდი, როგორც თბილისში, განსაკუთრებით რეგიონებში, იმიტომ რომ რეგიონებში უფრო ნაკლებად გვაქვს ესეთი პირისპირ კომუნიკაციის შესაძლებლობა მოქალაქეებთან და რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს 28 იანვარი არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის საერთაშორისო დღე და ამ დღეს აქვს სწორედ ეს მნიშვნელობა, რომ ვიზრუნოთ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე.
თემაზე. და ჩვენ იმის გათვალისწინებით, რომ ყველანი აღმოჩნდით ახალი რეალობის წინაშე, სადაც უკვე ფაქტობრივად ღონისძიებებით, შეხვედრებით, ფორმატებით გადავიდა დისტანციურ სივრცეში, იმისთვის, რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანისთვის მიგვეწვდინა ხმა და უფრო მეტ თემაზე გაგვეკეთებინა აქცენტი, აღნიშნავთ ამ დღეს არა მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში, არამედ დღეიდან ვიწყებთ უკვე ღონისძიებების კვირაულს. და რას გულისხმობს ღონისძიებები, რომელსაც თქვენ გეგმავთ, თქვა ამ კვირაულის ფარგლებში საინტერესო. კი ბატონო, ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილია კვირაულის ფარგლებში, ეს არის ძალიან აქტუალურ თემებთან დაკავშირებული და მოიცავს სხვადასხვა მიზნობრივ ჯგუფებს. არ გავაკეთეთ აქცენტი, ვთქვათ, მხოლოდ ერთ თემაზე. აქ ჩავრთეთ როგორც სკოლის მოსწავლეები, ასევე სტუდენტები, უნივერსიტეტები, ასევე ვთქვათ, ჯანდაცვა და არასრულწლოვნების თემა იქნება ერთ-ერთი წამყვანი საკითხი თანამედროვე და დღევანდელი სამყაროს და დღევანდელი რეალობის მოცემულობიდან გამომდინარე. გარდა ამისა, ინტერნეტ სივრცეში მონაცემების დაცვა, რომელსაც ბატონი არჩელი უფრო დეტალურად ისაუბრებს და როდესაც თქვენ აღნიშნეთ სამსახურის ფუნქციებთან დაკავშირებით, აი ამ კუთხით გავაკეთებ პარალელს, რომ რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. მე ვიტყოდი, რომ ჩვენ კონკრეტულ ფაქტებზე და დანაშაულზე რეაგირებასთან ერთად, სადაც რა თქმა უნდა გვაქვს ძალიან მყისიერი და მკაცრი რეაგირება, ამასთანავე უფრო ორიენტირებული ვართ პრევენციაზე. იმისთვის, რომ მათ შორის ორგანიზაციებს, ესენი იქნებიან საჯარო, სამართალდამცავები თუ კერძო ორგანიზაციები დავეხმაროთ სტანდარტის ამაღლებაში. იმისთვის, რომ იყოს დაცული პერსონალური და ხშირად თუ კი რაღაცა განსაკუთრებით მწვავე შემთხვევებთან არ გვაქვს ხოლმე საქმე, როდესაც ძალიან აშკარა და თვალსაჩინოა ადამიანის პირადი მონაცემების და ზოგადად პირადი ცხოვრების დარღვევის მაგალითები, შესაძლოა საზოგადოების გარკვეულ ნაწილს უბრალოდ წარმოდგენაც არ ქონდეს იმის შესახებ, რას ნიშნავს და რას გულისხმობს რეალურად პერსონალური მონაცემების დაცვა და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ეს პროცესი, ხო? ეს ძალიან მისასალმებელია, რომ ეს ღონისძიებები იმართება და მთელი კვირის განმავლობაში გაიმართება, მაგრამ ერთი კვირა მაინც არ არის, ხო, ალბათ საკმარისი დრო და სწორედ აი ამის გათვალისწინებით იმის გამო, რომ ეს არის მართლა ყველაზე აქტუალური თემა. ხომ არ გეგმავთ, რომ აი ეს თქვენი მათ შორის საინფორმაციო კამპანიები გახდეს უფრო ხშირი და მასშტაბური, ასე ვთქვათ? მოგესალმებით. პირველ რიგში, კი ბატონო, ცნობიერების ამაღლება არის ის მიმართულება, რომელზეც სამსახური ძალიან ბევრ ქმედით ნაბიჯს დგამს, გარდა იმისა, რაზეც ეს ხდება მთელი წლის განმავლობაში. მთელი წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რაზეც სოფო მისაუბრა, ჩვენ მუდმივად შეხვედრები გვაქვს კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლებთან, ვცდილობთ, რომ მუდმივი კონსულტაცია გავსცეთ, ასევე წერილობით რეკომენდაციებს ვიმუშავებთ გარკვეული თემატური საკითხების მიმართულებით, ვაქვეყნებთ სხვადასხვა სახელმძღვანელოებს შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის რომ ცნობიერება იყოს ამაღლებული. წინააღმდეგ შემთხვევაში რთული არის გააცნობიეროს მოქალაქემ თუ დაირღვა თუ არა მისი უფლება ერთი და მეორე თუ ის უნდა მიმართოს კონკრეტული უფლების დარღვევის შემთხვევაში. გარდა ამისა, ასევე მნიშვნელოვანი არის უშუალოდ კომპანიის და მონაცემთა დამუშავების კუთხითაც რომ შევაფასოთ ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ სანქცია არის თუ მონაცემები კანონდარღვევით იქნება დამუშავებული, აქ არის მნიშვნელოვანი რეპუტაციული და სანდოობის კუთხით ზიანი, რაც შეიძლება შესაბამის დაწესებულებას მიადგეს. ამიტომ ამ პროცესში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მონაცემთა დამუშავებელსაც, კომპანიასაც და სუბიექტსაც უნდა ქონდეს გაცნობიერებული პასუხისმგებლობები და ვალდებულებები, რაც მათ რეალურად კანონიდან გამომდინარე აქვს დაფისრებული. აი, იცით რა მაინტერესებს, ძირითადად რა ტიპის დარღვევებთან გვაქვს ხოლმე საქმე და ასევე საინტერესოა, რამდენად აქტიურები არიან თავად მოქალაქეები აი ამ დარღვევების გამორენის პროცესში. მოქალაქეების აქტიურობასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ წლიდან წლამდე იზრდება მომართვიანობა, რაც თავისთავად უკავშირდება ცნობიერების ამაღლებასაც, რაც შეეხება დარღვევებს თემატურად სხვადასხვა საკითხებზე მოგმართავენ მოქალაქეები. ბოლო პერიოდში პანდემიიდან გამომდინარე გახშირებული არის ისეთი მომართვები, რომელიც ჯანმრთელობის მდგომარეობის მიმართულებით უკავშირდება მონაცემების დამუშავებას. ასევე არის თქვა ფინანსური სექტორის მიმართულებითაც და საკმაოდ მრავალფეროვანი არის ეს მომართვები მოქალაქეების მხრიდან. არასწორების კუთხითაც არის გახშირებული მონაცემების დამუშავების შემთხვევებში მომართვიანობა და ასე შემდეგ. აი ცნობიერების გაზრდის მიმართულებით მე რაც ვნახე თქვენს ვებგვერდზე და საკმაოდ კარგი და შთამბეჭდა ვებგვერდი გაქვს ნახოთ, რომ გაეროსა და ევროკავშირის პროექტით ხორციელდება და მხარდაჭერა მათგან ძალიან დიდია. საინტერესოა პლატფორმა, რომელიც გულისხმობს საქმის წარმოების პროგრამას, რომელიც ხელს უწყობს სამხარეს, ეს არის ორგანიზაციები, თქვენი სამსახური და მოსახლეობა შორის კომუნიკაციის გაზრდას. კონკრეტულად რა საქმიანობს, რამდენად აქტუალურია და რამდენად აქტუალურად იყენებს მოსახლეობა ამას და ვინც არ იცის თქვათ, რომ გაუზიაროთ, როგორ გამოიყენონ ეს პლატფორმა.
კი ბატონო, პლატფორმა შექმნილი არის იმისთვის, რომ კომუნიკაცია სამსახურსა და საზოგადოებას შორის იყოს გამარტივებული. არ არის საჭირო, რომ მოქალაქის თუ მომართვა უნდა ჩვენთან აუცილებლად მოვიდეს ოფისში და მსგავსი სახით მოგმართოს, უბრალოდ შეუძლია ვებ-გვერდზე, personal data-ზე შევიდეს და ისარგებლოს მოქალაქისთვის განკუთვნილი ვებ-გვერდით. შესაბამისად შეუძლია არჩიოს კონსულტაციის ფორმატში უნდა ინფორმაციის მიღება, განცხადებით უნდა მოგმართოს თუ ასე შემდეგ. სწორედ აღნიშნული პლატფორმა ემსახურება იმას, რომ მარტივად იყოს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ხელმისაწვდომი მოქალაქეებისთვის და დროულად აღმოუჩინოს მათ შესაბამისი დახმარება და გასცეს მათ კითხვებს პასუხი. როგორც მე უკვე აღნიშნე, ანუ ჩვენთვის თქვა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის ეს რეგიონული დაფარვა და ეს აპლიკაცია, ამ ტიპის აპლიკაციები სამსახურისთვის მუშადება იმისთვის, რომ არ იყოს აუცილებელი ყოველთვის ადგილზე მოსვლა და ადამიანს მარტივად შეეძლოს ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერი კუთხიდან მოგმართოს და თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, ეს კვირეული, რომელიც იმართება ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით, ფაქტიურად არის აგებული X-Rays კამპანიაზე და რა არის? აი, ჩვენი X-Rays-ი ახლა ჩვენ პერსონალური მონაცემები, რომელიც თითქოს გვეჩვენება, რომ ყოველდღიურად უჩინარია, შეიძლება არც ვაქცევთ იმდენად დიდ და აქტუალურ ყურადღებას ამას. გვინდა რომ მოსახლეობას გავუგზავნოთ და საზოგადოებას, თითოეულ ადამიანს მთავარი გზავნილი, რომ ნუ გახდიან თავიანთ პერსონალურ მონაცემებს, ესე იგი საჯაროს, ნუ გასაჯაროებენ, ნუ გაავრცელებენ და დაფიქრდნენ, ვიდრე გადადგავენ ამ ნებებს და გაამხელენ, ესე ვთქვათ, თავიანთ პერსონალურ მონაცემს, იმიტომ რომ ერთ დეტალს აღნიშნავ, ჩვენი მიზანი არ არის ის, რომ მაგალითად ამ ჩვენი საქმიანობით ხელი შეეშალოს ან კერძო ან საჯარო სექტორს, ვთქვათ, იგივე ტექნოლოგიურ განვითარებაში, რომელიც დღევანდელი რეალობისთვის განუყოფელი ნაწილია, ხო? ცხადია ეს განვითარება, ტექნოლოგიების დახვეწა უნდა გაგრძელდეს. ცხადია ადამიანებსაც უნდა შეეძლოთ მათთვის საჭირო სერვისის მიღება, ან მათთვის საჭირო მომსახურებას ჩართვა. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ ეს უნდა განხორციელდეს ისე, რომ ადამიანის უფლებების უნდა იყოს დაცული და ეს სტანდარტი უნდა იყოს მაღალი, იმიტომ რომ პერსონალური მონაცემები უკავშირდება იგი ჩვენი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას. და ვფიქრობთ, რომ აი ეს ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა აღელვებდეს თვითონ თითოეულ ინდივიდს. ძალიან დიდი მადლობა. სასაუბრო კიდევ ბევრია, მაგრამ ამ შემთხვევაში დაგემშვიდობებით და წარმატებას გისურვებთ კვირეულში, რომელიც წინ გელოდებათ. მაყურებელს კი შევახსენებ, ჩვენი სტუმრები გახდათ სახელმწიფო ინსპექტორის მოადგილე სოფიო ჯიაძე და კერძო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე არჩილ ჭავერიძე. ჩვენ საუბრობდით პერსონალურ ინფორმაციის დაცვის საკითხზე და კვირეულზე, რომელიც აი სულ მალე დაიწყება. ამ თემაზე საუბარს ვასრულებთ. გავდივართ რეკლამაზე, ჩვენ რეკლამის მოამბის დასრულების შემდეგ დაგიბრუნდებით.